მართლა არ ვიცი, ვიცნობ. Შემიძლია თქვა ქართულ ტრადიციებსაც და ქრისტიანულ მორალსაც და არ ამგონია რომელიმე მათგანი გვასწავლდეს იმას, რომ აი ესეთ შემთხვევაში თუ ადამიანმა ასეთი აქციის გადაწყვეტა გაკეთება გადაწყვეტა, აგურებით უნდა გაუმასპინძლოთ და ძალადობას უნდა მიმართოთ. Ამიტომ ჩვენთვის ყოველად მიუღებელია ასეთი ფაქტები და პირველ რიგში თუ იმას ეკისრება პასუხისგებლობა სათანადო რეაგირების მოხდენის არის სწორედ სახელმწიფო და ამ შემთხვევაში განსაკუთრებით სამინისტრო, რომელმაც კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზს, რომ ვერ უზრუნველყო სათანადოდ ამ პრევენციული ღონისძიების დაგეგმა და განხორციელება. ჩვენ გვაქვს ვიდეო კადრები გადაღებული, სადაც თვანახმარ ჩანს, რომ პოლიციელთა ჯგუფმა გაუხსნა დერეფანი კონტრდემონსტრანტებს და მათ მოახერხეს სწორედ აქციის ჩასატარებელ ტერიტორიაზე შესვლა. თუ ეს კადრები დააინტერესებს მედია საშუალებებს, ჩვენ ზადავართ მივაწოდოთ. ეს კადრები გადაღებულია ჩვენი მონიტორის მიერ. მეორე და შემაშფოთებელი, რაც ყველაზე შემაშფოთებელი იყო ჩვენთვის, ეს იყო თავად პოლიციელთა ქცევა და დამოკიდებულება უმცირესობების მიმართ. ისინი აქციის მონაწილეებს სხვადასხვა უშერი სიტყვებით მოიხსენიებდნენ პირად საუბრებში და ამას ასე ვთქვათ ამჩნევდა ყველა ჩვენი მონიტორი. ყველა დამკვირვებელმა დაადასტურა, რომ როგორც კი პოლიციელებთან ჰქონდათ ახლო შეხება, ისინი დაგეგმილი აქციის მონაწილეებს მოიშორებდნენ შეურაცხყოფელი სიტყვებით. პოლიციამ ასევე უნდა მიმართოს ძალისხმევას, რომ საზოგადოებრივი წესრიგი დღეს და ამ წუთას იქნეს დაცული. და გარდა ამისა, ჩვენ თავიდან საუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფომ ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ვერ დაგეგმა უსაფრთხოების სტრატეგია სათანადოდ, რაც ნიშნავს იმას, რომ მათ უნდა გაითვალის წინებინათ რაოდენობა ის აგრესიული ქმედებები კონტრდემონსტრანტების მხრიდან და უნდა აღეკვეთათ, ანუ მათ უნდა დაეგეგმათ შესაბამისად აგრესიული აქციის დაცვა, რათ მათ ვერ უზრუნველყოს. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დადგეს იმპერტა პასუხისმგებლობის საკითხი, ვისაც ევალებოდა ამ ღონისძიებების სწორად დაგეგმო და ეფექტურად გატარება და ადამიანების კონკრეტული ჯგუფის გამოხატვის თავისუფლების დაცვა.